იწყება ჩვენს ეთერში ახალი რუბრიკა უძრავი ქონების ნავიგატორი. რუბრიკა იქნება ყოველკვირეული და როგორც გითხარით უკვე უძრავი ქონების ბაზარზე მიმდინარე ტენდენციებს გაგვაცნობს. რუბრიკის ავტორი არის ლევან ლაბარტყავა და დღეს პირველი ეთერის ფარგლებში ის მოგვიყვება რა გავლენას ახდენს და ან მომავალში მოახდენს ახლო აღმოსავლეთში განვითარებული მოვლენები უძრავი ქონების ბაზარზე. ფაქტები, ტენდენციები, გადაწყვეტილებები. უძრავი ქონების ნავიგატორი. რუბრიკის წარმდგენია ბოტანიკა. გამწვანების სრული მომსახურება იურიდიული და ფიზიკური პირებისთვის. მოგესალმებით. მე ვარ ლევან ლაბარტყავა და ეს არის რუბრიკა უძრავი ქონების ნავიგატორი. რუბრიკის წარმდგენია ბოტანიკა. კომპანია, რომელიც ქმნის და სრულად მართავს თქვენს მწვანე სივრცეს. დღეს ვსაუბრობთ ახალი რეალობის ფონზე. ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენები. აშშ ისრაელის ოპერაცია ირანში და ირანის საპასუხო დარტყმები გალფის ქვეყნებზე. ასე დროს ჩვენი რეაქცია ცალსახაა და რა თქმა უნდა უარყოფითი. მაგრამ რეალურად ყველაფერს ორი მხარე აქვს, რისკიც და შესაძლებლობაც. ამ ყველაფრის ფონზე რისთვის უნდა მოემზადოს საქართველო? საუბარი მაქვს უძრავი ქონების სექტორზე და სად შეიძლება გაჩნდეს ახალი პერსპექტივები. ჩვენი სტუმარია ნინო აფსანძე, საქართველოს უძრავი ქონების სააგენტოს დამფუძნებელი. მოგესალმებით, ნინო. მოგესალმებით, ლევან. მადლობა მოპატიჟებისთვის. ასევე მადლობა მობრძანებისთვის. ნინო, მოდი მთავარი კითხვით დავიწყოთ. საერთოდ რატომ უნდა აინტერესებდეს უცხოელს, ასევე საქართველოს მოქალაქეს საქართველოსში უძრავი ქონებაში ინვესტირება? როდესაც არარეზიდენტი იღებს სხვა ქვეყანაში ინვესტირების გადაწყვეტილებას, ის რამდენიმე მნიშვნელოვან ფაქტორს აქცევს ყურადღებას. ერთი არის რასაკვირველია იმ გარემოს სტაბილურობა, სადაც ინვესტიცია უნდა განახორციელოს. მეორე ფაქტორი არის საგადასახადო პოლიტიკა და რამდენად დაიბეგრება ის ამ გადაწყვეტილების მიღების შემდგომ. რასაკვირველია ასევე მნიშვნელოვანია, რამდენად მარტივია მისთვის უძრავი ქონების რეგისტრაცია და რამდენად მოქნილია საბანკო სისტემა მისი დაფინანსების კუთხით. ამ ყველა პარამეტრის მიხედვით საქართველოს საკმაოდ მაღალ პოზიციებზეა, შესაბამისად ქვეყანაში ინვესტირების ინტერესიც მაღალი არის ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება საქართველოს მოქალაქეს, დღეს ქართველებს არ აქვთ ძალიან ბევრი შესაძლებლობა სხვა ფინანსურ, ესე ვთქვათ, პროდუქტებში გააკეთონ ინვესტირება, მაგალითად ფასიან ქაღალდებში ან სხვა მიმართულებით. უფრო ესე ვთქვათ, დაცულ ინვესტიციას ეძებენ და ისეთ ინვესტიციას, სადაც მეტნაკლებად თვლიან, რომ ერკვევიან. აქედან გამომდინარე, უძრავ ქონებაში ინვესტირება არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მარტივი და სტაბილური გადაწყვეტილება. გეთანხმები, სწორედაც რომ უძრავი ქონების სექტორი დღესდღეობით საინვესტიციოდ ყველაზე განვითარებული სფეროა. დავუბრუნდეთ ახლო აღმოსავლეთს. რა შესაძლო სარგებელი შეიძლება მიიღოს შენი აზრით საქართველოს უძრავი ქონების ბაზარმა ამ მიმდინარე მოვლენების ფონზე? ინვესტორები, რომლებიც ესე ვთქვათ, ამ კონფლიქტის ზონაში აკეთებდნენ ინვესტირებას, დღეს ეძებენ სხვა ალტერნატიულ ბაზრებს. შესაბამისად არის პოტენციალი იმისა, რომ ეს ინტერესი საქართველოსაც გადმონაწილდეს. თუმცა ჯერ იმისთვის, რომ გარკვეული ანალიზი გავაკეთოთ, მაინც ცოტა დრო არის გასული. TBC კაპიტალმაც სულ რაღაც 2 კვირის წინ გააკეთა ანალიზი ამ მიმართებით. კი, TBC კაპიტალის კვლევა მეც ვნახე და TBC კაპიტალი ელოდება ზრდას ჩვენს ბაზარზე მოთხოვნას თუ იმ შემთხვევაში თუ ძალიან მალე დასრულდება ეს კონფლიქტი, თუ გაგრძელდა, მაშინ არ ელოდებიან ისინი. ინვესტორის ქცევაზეც მინდა ვისაუბროთ, ნინო. როგორია ასე დროს ინვესტორის ქცევა? ის ეძებს უფრო უსაფრთხო უძრავ ქონებას, სადაც შეუძლია დაინვესტიროს თანხები, თუ ჩერდება პირიქით და ელოდება მოვლენების განვითარებას. და აქვე მინდა მეორე კითხვაც დაგისვა, უფრო სენსიტიური რომელი ბაზარია? რომელი სეგმენტია? პრემიუმ სეგმენტი თუ უფრო ეკონომი სეგმენტი? ნებისმიერი ინვესტორი, როდესაც რადიკალურად იცვლება მისთვის მოცემულობა, რაღაც პაუზას იღებს იმისთვის, რომ კარგად გაერკვეს, ესე ვთქვათ, არსებულ სიტუაციაში და სხვა ბაზრების შესაძლებლობაში. ამას დრო ჭირდება. შესაბამისად, გარკვეული პერიოდის მერე აუცილებლად გადაზღვევას იწყებენ თავის პორტფელის შესაბამისად ეძებენ ახალ შესაძლებლობებს. თუმცა საერთაშორისო მყიდველების მხრიდან მე სპეკულაციური
პროექტებში და სპეკულაციურ გადაწყვეტილებებში მონაწილეობას ნაკლებად ვხედავ. უფრო სტაბილურ ინვესტიციას უყურებენ და რაც შეეხება მეორე კითხვის გაგრძელებას, თუ საით უფრო არის ინვესტორების ინტერესი, ძირითადად ამაში ალბათ უფრო ისე დარწმუნებით შემინდა გითხრათ, უფრო მაღალ პრემიუმ სეგმენტს და უფრო საშუალოზე მაღალ სეგმენტში იზრდება ინტერესი უცხოელების მიერ, ვინაიდან საქართველოში უძრავი ქონების ღირებულება საერთაშორისო ბაზართან შედარებით დაბალია. ბევრი კომპანია აღნიშნავს, რომ და ასევე კვლევებიც გვიჩვენებს, რომ ბოლო წლებში გაიზარდა ისრაელიდან და ასევე გალფის ქვეყნებიდანაც უძრავ ქონებაში, საქართველოს უძრავ ქონებაში ინვესტიციების მოცულობა. ასეთ დროს შენი აზრით რა უნდა გაითვალისწინოს დეველოპერმა? ანუ როგორ უნდა მოემზადოს ამ ნაკადისთვის და ამ პოტენციური ინვესტორებისთვის? საერთაშორისო ყიდველები ხშირ შემთხვევაში მაინც უცხოური საბროკერო კომპანიების გზით შემოდიან ხოლმე საქართველოში. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იმას ვისთანაც თანამშრომლობთ, ეს იქნება თქვა საბროკერო კომპანია თუ ფიზიკური პირი, კარგად მომზადებული ინფორმაციის გაზიარების საშუალება გქონდეს. ძალიან მნიშვნელოვანია უცხოელი კლიენტებისთვის მომსახურების ნაწილი და ის სერვისი, რასაც კომპანიებისგან ღებულობენ. შესაბამისად, უფრო სერვისულ ნაწილში უნდა იყვნენ კარგად მომზადებულები და პრემიუმ პროექტებთან მიმართებაში მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ლობი, გამართული კონსიერჟი სისტემა და ასე შემდეგ. კი, აი ძალიან კარგი თემა შეეხე შენ. ზუსტად ამის კითხვას ვაპირებდი ახლა. არიან ჩვენ ბაზარზე ინვესტორები, რომლებიც საინვესტიციოდ ყიდულობენ უძრავ ქონებას, ხო? იგივე უცხოელები, იგივე ქართველები, ხო? ასევე არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც თავისთვის საკუთარი მოხმარებისთვის ყიდულობენ ამ უძრავ ქონებას, ხო? რა რჩევას მისცემდი მათ ჩვენს მაყურებელს, რა გაითვალისწინონ? დღეს მომხმარებლის, ესე ვთქვათ, მოთხოვნები მნიშვნელოვნად გაზრდილია, ამიტომ მე ვურჩევდი, ესე ვთქვათ, როგორც საინვესტიციოდ, ისე საცხოვრებლად, შეიძინონ უძრავი ქონება უფრო სისტემურ დეველოპერებთან, იქ სადაც ყველა დეტალებზე არის ნაფიქრი, იქ სადაც უფრო გამართული იქნება ეს მომსახურების ნაწილი, ვინაიდან ხშირად დასრულების შემდეგ შენობის ღირებულებას ზუსტად ქმნის ის მომსახურება, რომელიც ხდება. დიდი ხანია უძრავი ქონების სექტორში ვართ ორივენი და ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი სისტემურად მუშაობდეს შენობაში და კომფორტულად გრძნობდეს მომხმარებელი თავს. ეთანხმები 100%. ნინო, ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო და პრაქტიკული დიალოგისთვის. მადლობა შენ მოწვევისთვის. ეს იყო უძრავი ქონების ნავიგატორი, სადაც გლობალურ მოვლენებს ვთარგმნით უძრავი ქონების ენაზე. ჩვენი სტუმარი იყო ნინო აფსანძე და ჩვენ მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით.